შავი ფული და სიყვარული. ვის უბედავ შენ ნაძირალო? ვის? მატყუ არა ხარ. მტკიცებულებები გაქვს? შეცდი და ჯავრს ჩემზე იყრი, არა? გათავისუფლებას არ დავჯერდები. გიჩივლებ. მიდი მიჩივლე. ხო, მიჩივლი, არ მაინტერესებს. ომერ გეყოფა. ყველაფერს გავარკვევ და პასუხს გაგებინებ. ომერ. ალი. დამშვიდდით. თქვენი უპასუხისმგებლობის გამო ისედაც დავზარალდით. მომისმინეთ. მე ის კაცი არ ვარ უდანაშაულო ადამიანს სილი დავწამო. ალიზე ტყუილად არ ვარ გაბრაზებული, თავიდან ეჭვი მეპარებოდა, მაგრამ ახლა დავრწმუნდი. პროკურორს ორდერი საკუთარი ხელით გამოვართვი, მაგრამ მომპარეს. გესმით, მომპარეს. პროკურორიც მოისყიდეს, მაგრამ გავარკვევ. ეს შენი მოწყობილია, ხომ ასეა? გიჟი ხარ, ომერ. ომერ, შენს დაცვას ვცდილობთ, მაგრამ ვერ ცხვდები. მთელი განყოფილება შეარცხვინე. გონს მოდი ომერ ეფენდი, მე შენი უფროსი ვარ, გესმის, უფროსი. შენ ასე გგონია, მაგრამ ჩემი უფროსი არ ხარ, ალი-ბეი. და არც არასდროს იქნები. ვიცი რა ნაძირალაც ხარ, გესმის? გამიშვით. გამიშვით. ვიდრე აქ შენნაირები იმუშავებენ, სამართალი ვერ იზეიმებს. გამაგდებ თუ არა, რა მნიშვნელობა აქვს? საბოლოოდ მაინც გავიმარჯვებ, გასაგებია? შენს თანამზრახველებთან ერთად საკანში გამოგამწყვდევ. რაღაც ელოდები, ომერ ეფენდი. მაგრამ იცოდე, შენ სიტყვებზე პასუხს აგებ. გაჩუმდი. ომერ. ჰუსეინ, შენი ძმა წაიყვანე. წავიდეთ, ომერ. გთხოვ. შესაბამისი დოკუმენტებით დავბრუნდები და დავამტკიცებ, რომ თაიარ დუნდარი მკვლელია. მალე მიხვდებით, რომ ცდებოდით. უკაცრავად. სულ გაგიჟდი. რატომ? ხო, რატომ? რატომ? ომერ. ახლა ამის დრო არ არის. მგონი კომისარი ომერი ისტორიას ჩაბარდა, არა? ბაჰარ, შენ წადი. ჰოლდინგში დამელოდე. მეც მალე მოვალ, კარგი? ელიფ, დროებით ბაჰარ. ალი, კომისარი ომერი არ დამშვიდდება. იმედია მის ბრალდებებს გააქარწყლებ. უფროსო, მაგ შეშლილს ყურადღებას ნუ მიაქცევთ. არ ინერვიულოთ. ახალგაზრდა პოლიციელებს ზედმეტი მოზდით. თავი ხელშეუხებელი აგენტები და ჰოლივუდის ვარსკვლავები გქონიათ. ჩვენ კი მასეთი ლაწირაკებით გავავსეთ ეს განყოფილება. ღირსი იყო. ნეტა კიდევ დაგერტყა, საზიზღარი კაცია. არ და. არა, მეც იმსახურებდა. უფროსის შეურაცხყოფის გამო პოლიციიდან ისედაც გააგდებენ. გულს მაინც ვიჯერებდით. ომერ. ომერ. მე სალაპარაკო არაფერი გვაქვს, სინიორინა. შენ არ მენდობი და სხვისგან რა უნდა გამიკვირდეს? Zaten çocuklukmuş. Geç oldu ama. ჩემთვის ყველაფერი გასაგებია. O yüzden çok. თავს ნუღარ შეიწუხებ. ელიფ, თავი დაანებე. ფელინ, უნდა გავყვე, ძალიან გაღიზიანებულია. მესმის, მის გვერდით ყოფნა გინდა, მაგრამ უმჯობესია ძმები მარტო დავტოვოთ. ახლა ვერაფრით დაეხმარები. წამოდი. ომერ, გთხოვ მანქანაში ჩავსხდეთ. სანაპიროზე გავისეირნოთ. დავმშვიდდეთ და მოვიფიქროთ, რისი გაკეთება შეგვიძლია. კარგი, ვიაროთ. ელიფ, შემოდი. ვეტყვი რომ ჩაი მოგვიტანონ. არდა, დაწყნარდი. როგორ დავწყნარდე, როგორ? ომერი გაათავისუფლეს. ომერმა ახლა რა უნდა ქნას? სავარაუდოდ ალბათ. მდივანს უთხარით, ომერის გათავისუფლების ბრძანება მოამზადოს. შესაბამის ორგანოებსაც შეატყობინოს, გასაგებია? Bu evrakı bizzat საბუთს შენ შემომიტანე. Anladın mı? კარგი, კარგი. მე თქვენ გასწავლით ჩემთან დაპირისპირება როგორ უნდა. ხედავ რა ნაძირალაა. არდა, დამშვიდდი, გთხოვ. როგორ დამშვიდდე ფელინ? როგორ? წავალ და რაც ომერმა დააკლო მე დავუმატებ. ყოჩაღ, ომერი წავიდა, შენც წახვალ და მე მარტო დავრჩები. მკვლელობის საქმეს მე გამოვიძიებ, არა? რა კარგია? არდა. ბრაზით და ჩხუბით ვერაფერს მივაღწევთ. იძულებული ვართ მდგომარეობა შევეგუოთ და რამე მოვიფიქროთ. მართალი ხარ ფელინ. მაპატიე, თავი ვერ შევიკავე. ძალიან დავიბენით. მაგრამ ომერის დახმარება თუ გვინდა, უნდა დამშვიდდეთ. ნეტა ომერი როგორაა? Allah'tan Hüseyin კარგია ჰუსეინი რომ გაჰყვა. როგორ მეცოდება. მაგრამ ომერი ძლიერია, ამასაც გადალახავს. რას წარმოვიდგენდი ეს თუ მოხდებოდა? კარგი, საქმეს მივხედოთ. Aynen. მართალია. Önce bir tur. ჯერ პროკურორი თურგუთი ვიპოვოთ. პასუხი უნდა მოვთხოვოთ. კარგი, მის ამარც დავადგენ. ომერის მოსაზრებას თქვენც იზიარებთ? რა თქმა უნდა, ელიფ. ეჭვიც არ გვეპარება. ესე იგი, ძია თაიარი მკვლელია. İşlem tamam. ყველაფერი მოვაგვარე. İyi güzel. ძალიან კარგი. Ömer Efendi'ye ომერ ეფენდის დასვენება მოუხდება. დაჭკვიანდება. Toplar. La Petite Olivier. ბიოორგანული კოსმეტიკა. სიყვარული. Le Petit Olivier. თაიარ დუნდარი ჩვენი იმედია. მას ჩვენ დავიცავთ. თაიარ დუნდარი ჩვენი იმედია, მას ჩვენ დავიცავთ. თაიარ დუნდარი ჩვენი იმედია, მას ჩვენ დავიცავთ. როგორ ხარ მამა? კარგად, კარგად. თაიარ ბეი, გილოცავთ. ჩივილს აპირებთ? Arkadaşlar მეგობრებო, რაღაც გაუგებრობა მოხდა. anlaşılma oldu. Gittik adalet. რაც ვიცოდი მართლმსაჯულებას ყველაფერი ვუამბე. Sağ olsun. სამართალდამცავებზე ცუდი არაფერი მეთქმის. Arkadaşlar da კორექტულად იქცეოდნენ. davrandılar. იმასაც საკადრისი მიუზღვეს, ვინც ბრალი უსამართლოდ დამდო. Mevzu ორივე მხრისთვის საკითხი დახურულია. მართალია, რომ ფინარ ჰანიმის მოკლას აპირებდნენ. როგორც გავიგეთ, იახტაზე ბედი სანაბარა მიუტოვებიათ. ეს ვის უნდა გაეკეთებინა? მტრები გყავთ? Sağ olun. მეგობრებო, Teşekkür ederim. Çok çok. გმადლობთ, დაღლილი ვარ. სხვა დროს ვისაუბროთ. თაიარ დუნდარი ჩვენი იმედია. მას ჩვენ დავიცავთ. Çocuk, ბავშვებო, çocuklar, ბავშვებო, çocuklar. ბავშვებო, Sağ olun. დიდი მადლობა. Sizin bende დიდი ხანია ერთმანეთზე ვზრუნავთ. çok. Müşteri ილოცეთ ჩემთვის და თქვენი ლოცვა ყოველთვის დამიფარავს. şimdiye kadar თქვენი იმედი მაქვს. çok teşekkür. დიდი მადლობა. Benim şu მე ჩვეულებრივი ადამიანი ვარ, onu da მაგრამ თქვენ გამო სიცოცხლეს ისე დავთმობ, არც დავფიქრდები. çok teşekkür. დიდი მადლობა. მადლობას მოგახსენებთ. თაიარ დუნდარი ჩვენი იმედია, მას ჩვენ დავიცავთ. პროკურორი ომერს რას რჩოდა? ასე რატომ მოექცა? Çünkü biri იმიტომ რომ პროკურორიც მოისყიდეს. პროკურორი მოისყიდეს? ეს ვის უნდა გაეკეთებინა არდა? რა თქმა უნდა თაიარ დუნდარს. Alo. გისმენთ? Ha, bir dakika yazıyorum. ერთი წუთით ჩავიწერ. Evet. დიახ. Tamam. კარგი, გმადლობ, ალუქ. Ne iş? რა ხდება? მისამართები გავიგე. ვნახოთ პროკურორი თურგუთი რომელ აგარაკზე იმალება. Ya da hiçbir. არ მგონია. ახლა ალბათ აეროპორტისკენ მიდის. Kuvvetli. შესაძლებელია. სასწრაფოდ ყველა საბაჟო პუნქტს დავუკავშირდეთ. Haritaları arayalım. ისიც გავიგოთ მის სახელზე ბილეთი ხომ არაა დაჯავშნილი. Alo. ალუქ, რაღაც უნდა გთხოვო. მასწავლებელი გააფრთხილე? შესვენება იყო. მასწავლებელი ვერ ვნახე. მოგვიანებით შევატყობინებთ. კლასში რომ ვერ ნახავს ინერვიულებს, დაურეკე მაინც. სიმბარათი დაბლოკილია. რა ხდება თურგუთ? ნუ მაშინებ. რას ნიშნავს დაბლოკილია? ან ასეთი აღელვებული რატომ ხარ? სად გავრბივართ? არ გავრბივართ, მივდივართ. რაღაც პერიოდი აქ არ ვიქნებით. რა სისულელეა? ასე ნაჩქარევად სად უნდა წავიდეთ? დედაჩემს არ ვუთხრა, ან თანამშრომლებს. შვებულებას არ ამიღია, არავისთვის მithქვამს. არა უშავს, მალე დავბრუნდებით. ომერ, გაჩერდი, ძალიან დავიღალე. დავბერდი, ვეღარ გეწევი. თავი დამანებე ძმაო. უმაღლეს საბჭოში წავალ. ან პრემიერთან. ვეტყვი, რომ შენ კი არა, პოლიციისა და განყოფილების უფროსები მოიქცნენ ცუდად. Falan dertli çok deriz ha. Abi ჰუსეინ, harbiden hangisi? მარტო დამტოვე. Git polisi. განყოფილებაში დაბრუნდი. Şaka yap. გეხუმრე ომერ. İki güne. ვიფიქრე გავართობ, გავაცინებ მეთქი. Eyvallah. ჯანდება. Sen de bana მეც მიბრაზდები. herkese ყველას ეჩხუბე და ახლა ჩემი ჯერია. Abi gözünü ჰუსეინ, გთხოვ, წადი. Git. წადი. Ömer ben miyim lan? ომერ, დამნაშავე ვარ? რამე ჩავიდინე? He? Ben mi aldım? ორდერი მიავიღე? Savcı პროკურორი მე ვარ? seni bırakan. ჰალილი მე მოვკალი ომერ? Ali Ali სამსახურიდან მე დაგითხოვე? თაიარის თანამზრახველი ვარ? Abi bak თავი დამანებე, თორემ ვიჩხუბებთ. რამე გაწყენინე? Ne mi yaptın? ვერ ხვდები? Abi. ჰუსეინ. ალი რომ მადანაშაულებდა ჩემს დასაცავად ხმა არა მოგიღია. Müdürün karşı უფროსისთვის არ გითქვამს თაიარი მკვლელიაო. Ömer hakkı demedi. შენს ძმას ზურგი აქციე. უნდა გაგემართლებინე, მაგრამ გაჩუმდი. Sustum. ხელფას გაუფრთხილდი. Polislikten შეგეშინდა სამსახური არ დაგიკარგა. Maaş ხომ იცი იმ ხელფასით რამდენ სულს ვარჩენ? Abi yine არ დაგიკარგება. biz მთავარია ფული პატიოსანი გზით იშოვა. Taşı თორემ ყოველი ლუკმა შხამად გექცევა. Abi önemli olan მთავარია სარკეში რომ იხედები რას ხედავ? Aynanın რაც გრძნობ, როცა საკუთარ თავთან მარტო რჩები? kaldığında ne hissettiğin. როცა სინდისი შეგაწუხებს თავს რით იმართლებ? Kendine ne diyeceksin? ეს არის მთავარი. Ömer ben Ömer. birlikte gitmeyeyim diye. იმიტომ გავჩუმდი, რომ არ ვიცოდი პროკურორმა რა გითხრა. Abi gözünü seveyim. გთხოვ, გაჩუმდი. Sus. გაჩუმდი. Konuş. გაჩუმდი, თორემ უარესია. Ya. Abi საკუთარი თვალით არ ნახე პროკურორის კაბინეტიდან ორდერი რომ გამოვიტანე. Tayyar'ı almaya. თაიარის დასაკავებლად ერთად არ წავედით? Abi o belge. ორდერი ხელში მეჭირა. Ya. ყველაფერს კანონიერად ვაკეთებდი. Biliyor musun? იცი რა? Bugün orada შენს ადგილას რომ ყოფილიყავი, ბოლომდე დაგიცავდი. sonuna kadar savunurdum. ვიტყოდი, ჩემი ძმა მართალია მეთქი. Derdim ki მე საყვარელ ადამიანებს არასდროს ვალატობ. Abi ben მე დავზარალდები, sevdiklerim მაგრამ მათ არ დავაზარალებ. Ben kendimi სიმართლე მწარეა, არა? vermem. Ne acıdı? მაგრამ სიმართლის თქმა Bunu bana sen. შენგან ვისწავლე ძმაო. Anne o იმ დღეს რომ გადამეფარე, önüme attı. იცოდი ვცდებოდი, მაგრამ არ მიმატოვე. Hatalı ჩემ გამო თავი გაწირე. Bırakmamıştır abi. Sırf beni მითხარი, თუ ერთად ვიდგებით, ვერავინ დაგვამარცხებს. ყველა წინააღმდეგობას ერთად გადავლახავთო. Aklımızda kenetlenip ხომ დამპირდი? Ne olursa olsun. ხომ ასე იყო? ხომ არ ვცდები ჰუსეინ? Söz abi. თანაც დღეს ცამდე მართალი ვიყავი ძმაო. Üstelik bugün ალი რომ შემოვიდა. Bugün ben ვიფიქრე უფროსი ძმა დამიცავს მეთქი. Kendi kendime dedim ki მაგრამ შევცდი. Benim arkamda ო, შევცდი. abim var dedim. Ama yanlış. თურმე მართალი არ ყოფილვარ. Abi. ძმაო. Bütün bunları sana სწორ გზაზე სიარული შენ მასწავლე. Ama kendim მაგრამ შენ დაგვიწყებია. Canın sağ olsun. წუხვარ. რა ხდება? ხალხი დაიშალა? ო, დაიშალა მამა. Hadi gel otur. მოდი დაჯექე. İyi misin? კარგად ხარ? კარგად ვარ. კარგად ვარ შვილო. Kimse ამ სისულელეს არავინ დაიჯერებს. Sıkma canını. არ იდერდო. Değil mi Pınar? ხომ ასეა ფინარ? Neredeyse hiç უამრავმა ადამიანმა დარეკა. Evet. ასეა. Öğrenciler ხომ ხედავ? dışarıda. სტუდენტებიც მხარს გიჭერენ. ნერიმანმა დარეკა და მითხრა თუ საჭირო გახდებათ აი არ ჩვენ დავიცავთო. Allah hepsi. დიდი მადლობა შვილო. მათი მადლიერი ვარ. Pınar da çok ფინარიც ძალიან განიცდიდა. Öyle mi güzel? მართლა ლამაზო. Tabii ki. რა თქმა უნდა, დარდობდი. Sağ ol. მადლობა. Teşekkür. დიდი მადლობა. Neyse. მთავარია კოშმარი დასრულდა. Geldim ben. მოვედი. Bu kadar საკმარისია დასვენება. უნდა დაგტოვოთ. საქმე არ იცდის. აბა დროებით. Kendine iyi თავს გაუფრთხილდი საყვარელო. ნახვამდის. Baba. მამა. Bugün cidden შენი ამბავი ძალიან განვიცადე. Bak ben her zaman შეგიძლია ჩემი იმედი გქონდეს. ეს არ დაგავიწყდეს. შენზე ძვირფასი არავინ მყავს შვილო. Sen de bunu. შენც არ დაგავიწყდეს. ნახვამდის, თავს გაუფრთხილდი. Görüşürüz. ნახვამდის მამა. Sizinle acilen სასწრაფოდ უნდა შევხვდეთ. Maalesef სამწუხაროდ აღარ მახსოვდა. უამრავი საფიქრალი მქონდა. Tamam. კარგი, მოვდივარ. გისმენთ ბაჰარხანიმ. მეძახდით? დღეს ელიფ ჰანიმ ყვავილები მოუტანეს. დიახ. Kimden geldi? ვინ გამოუგზავნა? Valla არ ვიცი, ვიღაც ბიჭმა მოიტანა. herhalde. მგონი მეყვავილე იყო. Ha. ქვითარზე ხელი არ მოგიწერიათ? Yani bir isim falan? სახელი არ ნახეთ? Hayır. არა ბაჰარხანიმ, არ მინახავს. Muzaffer abi. მუზაფერ ბიძია, ვინმე გაგზავნე, ასლი ჰანიმს ნუშის კარაქი უნდა. Tamam kızım. ახლავე შვილო. კარგი დანები მაქვს მეგობარო. შეიძინეთ. კარგად ჭრის, ძალიან ბასრია. Ya kardeşim çift. თავი დამანებე, შენს გუნებაზე არ ვარ. Abi bıçak. კარგი დანები მაქვს, შეიძინეთ. ომერ! ომერ! Devrem. ომერ, როგორ ხარ? Gördüğün gibi işte Ferhat. როგორ ვიქნები ფელო? რამე ახალია? Var da. ხო, არის. მაგრამ კარგია არაფერი. Uçmuşum. გაგვასწრო? Emre bu kez ემრემ გვიან იპოვა. şu an öğrendik yola გავიგეთ გაფრენას რომ აპირებდა, მაგრამ ვერ მივუსწარით. ჯანდაბა, ჯანდაბა! ომერ, რა ომერ, რა? ვიპოვით დამშვიდდი. ყველაფერს აგვარებენ. Tezgah. Abicim გამომიწვიეს, მახე დამიგეს, gaza geldim abi. მაჯობეს. Gaza. სამსახურშიც ვეღარ დავბრუნდები. ომერ, დაწყნარდი, რამეს მოვიფიქრებთ. სასამართლოს მივმართავთ, გავასაჩივრებთ. ის საბუთი ორივემ ვნახეთ. ჰუსეინმაც ნახა, მოწმედ დაგიდგებით. ფელო, Buna da bir kılıf. ისინი სასამართლოსაც მოისყიდიან, არ გესმის? Kardeşim არდა. ben bu herifi ვიდრე მაგ დამნაშავეებს არ დავიჭერთ, სიმართლეს ვერ დავამტკიცებთ. ikiniz ეს თქვენც იცით. Ömer nereye? ომერ, სად მიდიხარ? Abi nereye? სად მიდიხარ? წამოვიდეთ, ომერ. Ya minik minik ნახე, ამ პატარა ბოთლებში შოკოლადს ასხამენ. ნილუ. ძალიან ლამაზია. İyi ki sen რა კარგია აქ რომ ხარ. Elif burada olsa ელიფისთვის რომ მეჩვენებინა არ მოეწონებოდა. Niye? ამერიკელებს არ სწყალობს. ჩემო დაიკო, ძალიან მიყვარხარ. მეც ძალიან მიყვარხარ. არ ვიცი, ბიჭი დაიბადება თუ გოგო, ამიტომ ნეიტრალური ფერი უნდა შევარჩიო. ერთ ჟურნალში რაღაც განსხვავებული ვნახე. მართლა? უნდა გაჩვენო. მიდი, ახლავე მოგიტან. მოიტანე, დეიდა, მოიტანე. მე გავაღებ. რთულია, ყურადღება მიაქციე, ტელევიზორი არ ჩართოს. კარგი. Teşekkürler Hülya. გმადლობ, ჰულია. გამარჯობა. გამარჯობა. ნილუფერ ჰანიმი ბრძანდებით? მე ვარ. ფათიჰ ბეიმ გამოგიგზავნათ. გმადლობთ. არაფერს. Nilü. ნილუ! Ay neredesin სად ხარ? sen? Hani ხომ დამპირდი ჟურნალს მოგიტანო? ახლავე მოვალ ასლი. ნილუფერ, რას მალავ? ეს რაღაც ნივთები დამრჩა და მერთმა გამომიგზავნა. რა? სისულელეს ნუ ამბობ ნილუფერ. შენი ნივთები ამ პატარა ყუთში? აი აი ჩემს პატარა საჩუქარი უყიდე არა ძვირფასო. Nilü bızdık Nilüm benim. ასლი ჰანიმ ბავშვის ოთახთან დაკავშირებით ავეჯის სალონიდან რეკავენ. გმადლობთ, გისმენთ? Tamam. ერთი წუთით, რადგან საჩუქარი არ ვნახავ, მაგრამ როგორც კი მოიცლი, ჩემს ოთახში შემოდი. ქსოვილები შევარჩიოთ. ოთახი დროულად უნდა მოვაწესრიგოთ. კარგი. შევთანხმდით. გისმენთ? Önce beni. ჯერ ეს ნახე. გამარჯობა ჩემო ლამაზო. ჩემო მეუღლეო. ერთადერთო. ძალიან მენატრები. იცი რა მდგომარეობაშიც ვარ. როცა მომესურვება შენ გვერდით ყოფნა არ შემიძლია. მაგრამ ამასაც მალე შევძლებ. მართალია გვიან, მაგრამ საქორწილო საჩუქარს გიგზავნი. იქ ორი ყუთია. ჯერ წითელი გახსენე. შენი თვალების ბრწყინვალებას ვერ შეედრება, რადგან ასეთი ბრილიანტი არ არსებობს. იმედია მოგეწონება. ახლა ცისფერი ყუთი გახსენი ძვირფასო. უკვე გითხარი რომში მივემგზავრები. ეს ჩემს ცხოვრებაში ყველაზე უმნიშვნელო მოგზაურობა იქნება. რამდენიმე დღე დაკავებული ვიქნები, მაგრამ მალე გავთავისუფლდები. თუ ჩამოხვალ, ახალი ცხოვრების პირველ დღეებს ერთად გავატარებთ. ეს ჩვენი თაფლობის თვე იქნება. რა სიტყვი? ვისვრი. ხედავ? არც ერთი არ ამიცდენია. კარგი მიზანი მაქვს მეთინ. Fırlat. ვისვრი. მე და აჰმედ დენიზერი აქ ვვარჯიშობდით ხოლმე. ერთხელაც არ აგვიცდენია. Atmadık bugüne kadar. ვისვრი. Gerçi თუმცა ბოლოს ააცდინა. Ama მე კი ათიანში მოვარტყე. 12'den buldum. Sen nişan aldın mı? თქვენ მიზანს არასდროს აცდენთ ბიძია. Doğru. ყოჩაღ, სწორად შეგიმჩნევია. Gözlem. Sen de fena. არ შენ ხარ ნაკლები. Ömer komiseri კომისარ ომერზე გაიგე? birazcık avans ver. მახე დავუგე და გაება კიდეც. Neye ვერ მიხვდა ვისთან ჰქონდა საქმე. Sonra 2 dakikada რამდენიმე დღეში ავაორთქლე. Artık Ömer მოკლედ ომერ დემირი აღარ არსებობს. კარგი პოლიციელია. შეგვიძლია მცველად ავიყვანოთ. ბინძურ საქმეებსაც მას გავაკეთებინებთ. ხელიდან არ უნდა გავუშვათ ბიძია. მტრის შესაძლებლობებს ნურასდროს დააკნინებ მეთინ. Yaparsın. ეს სერიოზული შეცდომაა. Fırla! ვისვრი! İkinci parti ფული მზად არის. Bankada. ბანკი და საბაჟო ჩვენს შეტყობინებას ელოდება. შეგვიძლია ორი დღის შემდეგ ოპერაცია შევუდგეთ. Senden bir iş. თქვენი თანხმობა მჭირდება. Amca ne yap? ბიძია, რას ვაპირებთ? Roma'ya რომში მივემგზავრები? თუ ვნებდებით? Tabii ki. რა თქმა უნდა მიემგზავრები მეთინ ეფენდი. Aksini düşün. დანებება დიდი შეცდომა იქნება. ჩვენი ერია. Roma'ya რომი მომენატრა. ერთი სული მაქვს როდის ჩავალ. Ben de beceriksiz. მე კი შენი წარმატებულად შესწავლ. იცოდე შეცდომას არ გაპატიებ. Bundan sonra kar არა, შეცდომის დაშვებას აღარ ვაპირებ. Her attığımı 12. ყოველთვის ათიანში მოვარტყამ. Bu Roma'ya seyahat რომში მოგზაურობის შემდეგ ბევრი რამ შეიცვლება. Benim ჩემ ცხოვრებაში ახალი ეტაპი უნდა დაიწყოს. Ne değişecek? რა შეიცვლება? Mallar böyle. რა მინიშნებებით მელაპარაკები? Havadan nem. ზედმეტად ფრთხილი ხართ ბიძია. Benimle რა უნდა შეიცვალოს? Bu iş მინდა რომ ჩემი იამაყოთ. პირდებით ამ საქმეს იმდენად უზადოდ შევასრულებ. თქვენც კი გაოგნდებით. კარგი, ტრაბახს თავი დაანებე და წადი. მალე ჩემი შვილი მოვა. არ მინდა აქ გნახოს. Sen buralara çay. თქვენ შვილს აქ არ ეპატიჟებოდით ხოლმე. არ შევაშინოთ. Lafını ვიდრე რამე სიტყოდე, დაფიქრდი მეთინ. içine დროზე მოშორდი აქედან, თორემ უკვე მაღიზიანებ. ვისვრი? Hey, მოკაცრავად. yavaş. ფრთხილად. Hemen geldim. გმადლობთ რომ მოხვედით. Teşekkür ederim. მადლობას ნუ მიხდი, ეს ჩემი საქმეა. Roma seyahat ცხადია მოგზაურობის თარიღი ახლოვდება და ნერვიულობთ. დაძაბული მეჩვენებით. Buraya Roma'yı აქ რომზე სალაპარაკოდ არ მოვსულ ვარ. Hayırdır? Ne? აბა რაზე უნდა ვილაპარაკოთ? Eğer mevzu თუ საქმე ომერს ეხება, მასზე საუბარს აღარ ვაპირებ. სამი ბეი, ალბათ არ იცით. ომერი სამსახურიდან დაითხოვეს. რა? უფროს ორდერის მოპარვა დააბრალა. ომერი ძალიან განერვიულებული იყო, ყვიროდა, ძმამაც ვერ დაამშვიდა. Bu çok kötü. ძალიან ცუდი. შეიძლება გაბრაზებულ გულზე თქვა და არც გაათავისუფლოს. არ ვიცი. თუ საქმე ასე გართულდა, ვერაფერს შევცვლით. ყველას თანდასწრებით უფროსისთვის დაურტყამს. ჯანდაბა, ჯანდაბა. ხო, მაგრამ ომერი მართალი იყო. მეც იქ ვიყავი. ფელინი და არდა ახლა პროკურორს ეძებენ. რა? Ne olmuş savcı? პროკურორს რა სჭირს? ყველაფერი მის გამო მოხდა. ამბობენ მოისყიდესო. სამი ბეი, გთხოვთ რამე იღონეთ. ომერის უფროსს დაელაპარაკეთ. ომერისნაირი პოლიციელი ასეთ მოპყრობას არ იმსახურებს. თქვენ ხომ ყოველთვის მის გვერდით ხართ. თქვენ ხომ მის მომავალზე ზრუნავთ. ეს განსაკუთრებული შემთხვევაა. მე ვერაფერს შევცვლი. წოხვარ, მაგრამ სრულიად უძლური ვარ. გადაწყვეტილება მიღებულია. მაგრამ თქვენ შეგიძლიათ დაეხმაროთ. მე რა შემიძლია? Anlaşmamda ჩვენ შეთანხმებას ვგულისხმობ, ელიფ ჰანიმ. için en doğru არ უნდა დაარღვიოთ. აქ ამ თემაზე სასაუბროდ არ მოვსულვარ. არც შეთანხმება დამვიწყებია. O zaman sorun yok. თუ ასეა, პრობლემა არ არის. Selamlar. საღამო მშვიდობისა. Gel bakalım. მოდი ომერ. რატომ არ მითხარით შეხვედრას თუ აპირებდით? Maalesef. ხო, უნდა მეთქვა. Elif'in operasyon ელიფი ოპერაციასთან დაკავშირებით ორჭოფობს. ამაზე სასაუბროდ მოვიდა. შენ რატომ მოხვედი? Biraz kafamı toplayayım. მარტო ყოფნა და ფიქრი მინდოდა. istedim. Kafanın საინტერესოა ახლა რას აპირებ. Ben haberi ჯობდა ეს ამბავი ელიფისგან კი არა, შენგან გამეგო. Olmadı Hasan. ასე არ შეიძლება. Ne oldu? რა გემართება ომერ? აჯობებს წავიდე. Sana sor. შენ გეკითხები. Ne oluyor oğlum? რა ხდება? Elif anlatmış. ელიფი გეტყოდათ. Ali ile ალის ვეჩხუბე. Oğlum ყველას თანდასწრებით დაგირტყამს. Adam რა გასაკვირია რომ სამსახურიდან გაგაგდო? კარგი, ამაზე მერე ვილაპარაკოთ. Ama მე ის მაინტერესებს, პროკურორთან დაკავშირებით რა ხდება. ელიფმა რაღაც მითხრა, ოღონდ ვერ გავიგე. Amirim ben hayatımda წარმოუდგენელი რაღაც მოხდა. görmedim. მახე და მიგეს და თავიდან მომიშვა. მერთ ბეის მოგზაურობისთვის ყველაფერი მზად არის? დიახ, მზადაა თაიერ ბეი. მეტყვით თუ არა გავემგზავრებით. İyi tamam. კარგი, ოღონდ მიკანოსში არ ჩარჩნენ. Olmasınlar geç. ცოტა გაისეირნონ. Tekne იახტაზე ვინმეა? Hayır kimse yok. არა, არავინაა თაიერ ბეი. Beyefendi. ეფენდი, Kaptan. კაპიტანო, შეგეძლია წახვიდე. Yanlış saat ცუდი დრო და ცუდი ადგილი შეგირჩევია. Mekan. აქ თევზს ვერ დაიჭერ. დროს ტყუილად კარგავ ჰუსეინ ეფენდი. Belki de იქნებ თევზის დაჭერა არ მინდა თაიარ. Kardeş შენი ძმასავით მეოცნებენ ვიქნები ჰუსეინ. gücünün yeter. ისეთ ნადირს უნდა დაედევნო, რომლის დაჭერის ძალაც შეგწევს. თუმცა ეს თქვენი ოჯახის ნაკლია. ზღვაში გავიდეთ, იქ ვითევზაოთ. რამდენიმე ხერხს გასწავლი. ბოლოს და ბოლოს შენი პატრონიც მე ვარ და უფროსიც. İstemez. არ მინდა. Niye geldin o zaman? თუ ასეა რატომ მოხვედი? Ümüğünü sıkmaya. ხელი უნდა ჩამოგართო თაიარ. Ciğerini მერე გულღვიძლია მოგაცალო და თევზებს მივუგდო საჯიჯგნად. Sen benim canımı o kadar yaktın ki. ძალიან გამამწარე. Sen de მიფრთხილდი თაიარ. yak.. ჩემთან დაპირისპირებას არ გირჩეო. Boşuna düğün. რჩევა შენთვის შეინახე, ჰუსეინ ეფენდი. Senin de sıkıntın შენი პრობლემაც ეს არის. dediğin ალისი არ იყოს პესიმისტი ხარ. Adamsın sen. თავი ესეა. Kaldır başını bak. მიმოიხედე, ნახე რა ლამაზი ხედია. Herkes ყველა მხიარულობს. Tamam. გეთანხმები. სიბელი კარგი გოგონა იყო. წუხვარ რომ დაიღუპა. Ama ölmesin. მაგრამ ვინ იცის, რომ არ მომკვდარიყო, შესაძლოა ფულის გათეთრების დროს დაეჭირათ Ömer და ციხეში ამომპალიყო. ომერი ცოლად მაინც არ მოიყვანდა. სიბელი რომ არ მომკვდარიყო, ელიფს ვერ გაიცნობდა, ხომ ასეა? Bunların hepsi ეს ყველაფერი კი შენი წყალობით მოხდა, ჰუსეინ ეფენდი. კეთილი საქმე გააკეთე. İşi derdi ნუ რაფერზე იდარდებ. ომერი ჭკვიანი და მოხერხებული ბიჭია. რამე საქმეს გამოუძებნი. O kadar. ეგ არ გამიჭირდება. Yani Tayyar amca. თაიარ ბიძია ბედის ანაბარა არ მიატოვებს. Kardeşime kalleşlik. შენთვის სულ ერთია ჩემი ძმის გამო რა დღეში ვარ. არა თაიარ ეფენდი. Haklısın. მართალი ხარ. Çok haklısın. მართალი. İpini öyle bir dolandı. შენს ქსელში ისე გავიხლართე. მონასავით გემორჩილები. Ama çocuklar შვილები მყავს. Allah bilir. როცა გაიზრდებიან და თავის რჩენას თვითონ შეძლებენ თაიარ. Hale gelsinler Tayyar. Giderken წავალ yanımda götür. და შენც თან გაგიყოლებ. Ölümün ჩემი ხელით უნდა მოკვდე. Anladım, anladım. გასაგებია, გასაგებია. ძალიან გაბრაზებული ხარ. Seninki მაგრამ შევეცდები ცოტა გაგამხიარულო. Çocuklara haber ბიჭებს სვეტყვი ფული მოიტანონ. Sen de bir შენ კი ერთი ალმასი მომიტანე. Biraz cebin ფული კარგ გუნებაზე დაგაყენებს. Yerine gelsin. ანაზღაურების დრო მოვიდა ჰუსეინ ეფენდი. კარგი სამსახური გამიწეე. Hüseyin ვალში არ დაგრჩები. ყველამ დაიძინა. ნილუფერ ჰანიმი ტელევიზორს უყურებს. ბაჰარ ჰანიმი დაწვა, ასლი ჰანიმი თავის ოთახში ახლახან შევიდა, წამლის დალევის დრო აქვს. მივუტან და მეც დავიძინებ. მე დავალევინებ, შენ დაისვენე, ღამე მშვიდობის. კარგი, ღამე მშვიდობის. მათი აგენტი ალია, დარწმუნებული ვარ. Bundan eminim. მაგრამ მტკიცებულება არ მაქვს. ძალიან ცუდი. მეთაურო, არ მინდა ჩემ გამო ოპერაცია ჩაიშალოს. არა, არა. Bu beladan ელიფი ძლივს დამშვიდდა. tekrardan ახლა ისევ საფრთხეში უნდა ჩაიგდოს თავი. Devam edecek. ოპერაციას ვერ გადავდებთ. სხვა გზა არ გვაქვს. Sen მაგრამ გაითვალისწინე, რომში როგორც პოლიციელი კი არა, როგორც რიგითი მოქალაქე ისე წამოხვალ. თუმცა რისკი დიდია. შეცდომა არ უნდა დავუშვათ. მაგრამ თუ ოპერაცია წარმატებით დასრულდება, senin siciline hiçbir შელახულ რეპუტაციას აღიდგენ. görünmez bir გმირი გახდები ომერ. Benim için sıkıntı. მე ეგ არ მაღელვებს. Yeter ki Elif bu beladan. მთავარია ელიფმა ამ გაუგებრობას თავი დააღწიოს. Zaten sonrasında ალის და პროკურორს მერე მივხედავ. annenin de defterine düreceğim. თაიარ დონდარსაც ნელ-ნელა მოვუღებ ბოლოს. Onun bir მნიშვნელობა არა აქვს. teker sileceğim. პოლიციელი ვიქნები თუ არა. Polis olayım, olmayayım. Ömer. ომერ, Bizim პოლიციელი თანამდებობით კი არა. Bizi polis yapmaz. გულით იცავს სიმართლეს. Burası yapar. მთავარია სინდისს არ ვუღალატოთ. Öldürmeyeceğiz. არჩეულ გზას არ გადავუხვიოთ. Teşkilatta bizim მაგათ გონიათ რომ შენი თავიდან მოშორება იოლია. Belli ki seni de sahip. გონიათ რომ მარტო ხარ. Ama böyle olmaz. მაგრამ დღეიდან ასე აღარ იქნება. Ömer. შენ გვერდით მე ვიქნები ომერ. Senin yanında duracağım. ოღონდ შენგან ერთ რამეს ვითხოვ. Dediğim bir şey var. მხოლოდ ერთ რამეს ომერ. სიმშვიდეს. Sakin ol. Haklıyken გთხოვ დამშვიდდე. Oğlum. თორემ სიტუაცია ჩვენს საწინააღმდეგოდ შემოbrunდება. რაც მოხდა, მოხდა. Bak, გინდა მითხრა, რომ ჩვენი ერთადერთი საფიქრალი მხოლოდ თაიარ დონდარია? ელიფს სიტყვა მივეცით და ეს უნდა შევასრულოთ. რომში გავემგზავრებით და ყველაზე დიდ თევზს დავიჭერთ. კარგი, დავიშალოთ. Bizim hanımın büyük ცოლი ძმა მესტუმრა. Bekletmeye gelmez. უნდა წავიდე, მელოდებიან. მეთაურო. ელიფი დღეს ამაზე სასაუბროდ მოვიდა? სხვა არაფერი უთქვამს? არა, არ უთქვამს. Sadece senin. მხოლოდ ის მითხრა, რომ სამსახურიდან დაგითხოვეს. E kız haklı ama yani. მართალიც არის, ღელავს. Yani seni görev შენი სამსახურიდან დათხოვნა აფიქრებს. Telaşlandırıyor. Hem sen ისიც გავიგე, რომ მისთვის სიყვარული აგიხსნია. İyice telaşlan. მოკლედ ვისაუბრეთ და ყველაფერი მოვაგვარეთ. Hallettik onu. ეს ელიფმა გითხრათ? Yok oğlum. არა. Yılların polisiyim ben. წლებია პოლიციელი ვარ. ჩემს თვალს რამე გამოეპარება? ეს ისედაც ცხადია, ომერ. ახლა სიყვარულის დრო არ არის. Şimdi bu adamlar იმ ნაძირლებს შენი ეშინიათ. için. თავიდან ამიტომაც მოგიშორეს. Bu ne demek? ეს კი იცი რას ნიშნავს? Bu çok yaklaştı. თავის გადარჩენა უნდათ. Çocuklarına bastığımızı gösterir. მალე დამნაშავეები პასუხს აგებენ, ომერ. İzleyeceğiz. შენ კი ჯილდოს მიიღებ. Alacaksın. Anlayacağım. იმედია ხვდები, რომ ახლა სიყვარულის კი არა. Taarruza ნადირობის დროა. კომისარო ომერ. ფილმი გახმოვანებულია.